Etnikurad mravelperovani saskolo sazogadoebisa da temis ahalgazrdobis aktiuri chartulobit chatarda shekhvedrebis sami soplis argokhis magranisa da pichkhovanis mosakhleobasdan dagrovda uomravi dokumenturi masala da sheikna filmi romelis am sami soplis shesakhs saintereso informatsias moitsos daigma festivali romelis mizania kakhuri svanuri აჭარული, თუშური, მეგრული და ოსური მრავალწლოვანი ტრადიციებისა და კულტურის გაცოცხლება. გაგიმარჯოთ, მე ვარ ლეილა შავაძე, აჭარიდან ეკოემიგრანტი. მე დაიბადე და გავიზარდე ახმეტისარემის სოფელ ქორიჩში, დავთხოვდი სოფელ არგოში, დავცხოვრობ 57 წელიწადია. ოჯახის დიასახლისი ვარ და ფუსფუსებს სახლში. სოფელ მავრაში სამი ფისავეყავი ომირო დაიწყო. ომირო დამთავრდა 4 წელისა. და აი როგორც გუშინდელი დღე იგრემ აფსოს. აი ფანდრებს რომ ჩამოაფარებდნენ სულ ყველა. ამ გროზნოდან მოდიოდა ქვემახელის გრიალი. ისმოდა აქ. მაშინ ტრადიცია იყო მთელი სოფელი გლოობდა. Bu ne dayı okuyordu, okuyordu. Nişanlı barak oldu, sinavuri barı oldu. Kortsel satsı da daz dedi, ne oldu? Kortsel. Öyle de kargi yoku, imperiyodisiz, ertmentis sıfır oldu. Zildroydan da maksuz ertmentis sıfır oldu. Namuslar kunda. Zildroydan dremde maksuz ertmenti tan urti, kargi urti ertuba. Ერთმანეთის პატივისცემა, უმცროს უფროსობა, დიდი თავის ადგილზე იყო, მოხუცი თავის ადგილზე და ერთმანეთის პატივისცემა იცოდნენ. სიკარგით განწყობილი ურთიერთპატივისება მისვლა მოსდა, ის უკვე აღარ არის. დილით 5 საათზე რო გავიდოდით აქედან, უკვე 6-ის ნახევარზე თოხი ვეჭირა და ვთოხმენით. შუა დღისას წამოვიდოდით, ჩემი რიგი იყო, კაკოსნილი იყო, ვისი მეშალობა არ აქვს და საჭმელს შევიტანე და ისე ვაგრძელებით მუშაობას. ეს ამას ყველაფერს აკეთებდა ერთმანეთის სიყვარული. სიძულვილი კი არა. მიზეზი რატო ჩამოსახლე? ჩვენი აქ ჩამოსახლების მიზეზი იყო სვანეთის სტიქია, ჩამოვასახლეს 2005 წელს და მთავრობამ, მაშინდელმა მთავრობამ მოწა ჩემი სახლები და ეროზირებაში მოვკეთეთ. მოხდეს ისეთი საბუთი, რომ უნდა წამოსული ხარი თვითონ. მთავრობაში ისმოდა სახლი და ჩამოსახლეს 2005 წელში. და გაჩიჩვიდათ მაღალმთიანი რეგიონიდან დაბლობზე ჩამოსვლა. ძალიან ლამაზი სოფელი იყო ჩვენი. აი ერთხელ უნდა წაიყვანო ყველა და გაჩვენო. თავიდან იმდენად რთული იყო, რომ ვერც კი წარმომედგინა აქ თუ გავიღვიძებდი. ძალიან გაგვიჭირდა. მითმედეს ბავშვებს სკოლაში შევიყვანეთ. ეს შვილიშვილები მეორე კლასში იყვნენ, აქ შევიყვანეთ, ძალიან გაგვიჭირდა, მაგრამ მე ნელ-ნელა ურთიერთობა რო ავაწყეთ, ახლა სვანებს და ოსებს ძალიან ბევრი საერთო გვაქვთ, ამიტომ იმდენად ძალიან არ გამჭირდა დღესდღეობით. მართლა კმაყოფილი ვარ აქ. ძალიან ფაქტიურად სვანეთიდან კი არა, წალკიდან, ჩვენ წალკაში 4 წელი ვიცხოვრეთ. წალკიდან დაგვებარეს ტოლმილთა და განსახლების სამინისტროში ჩვენ. ეს მადლობა რომ ასეთი კითხვა დამისვით თქვენ. შემოგთავაზეს რომ წალკაში ვერანაირად ვერ მოხერხდა ჩვენი ჩასახლება რა არა და ეკომიგრანტები ვარ. ტოლმილთა და განსახლების სამინისტროში მე მითხრეს რომ გირჩევნია თუ თქვენი შვილებიო, ჩემი ორი შვილი სიღნაღში ცხოვრობენ მათი ოჯახებით და უფრო სიღნაღთან უფრო ახლო რო იყო თუ და მე ვთქვი სიამოვნებით მეთქი, სიამოვნებით, თუმცა შვილებთან ახლოს მოვიდე მეთქი. წალკიდან რო ჩამოვედით, ეს იყო 2006 წლის 6 მაისი გიორგობის დღე. ფერჭარო ძალიან კარგი სოფელია, ძალიან კარგი ხალხი, რო ჩამოვედი ისეთ სიყვარულიდან ხტარია. ერთი ტრადიციული ოკეებზი, რასაც აკეთებდით არგოხში და აკეთებდით კერძი, ბევრი კერძი. და ვაკეთებდით ხაჭაპურს. ტრადიციები სხვაობა არის. აქ სხვანაირია, ბევრი რამე ისეთი რაღაცა გამიგია, რომ
მერვა ჩვენ ვარ ვიცით ეს. ველი ჩამოვიდი შახარაჯინებს ახსენებდნენ უსურ ხაჭაპურებს. ხაბიზინას ეძახით და ლუდი, ლუდი. ფეჭენ და ესეთი რამები წინაპრებმა დაგვიტოვეს ესა ტრადიციები დიახ. ის მიხედვით ყველაზე კარგი იყო ოსური ხაჭაპური ხაბიზგინა და ლუდი რომელსაც ჩვენ თვითონ ამზადებდით ზმართხრა კუნა შვინდი შეჭამანდი ზმართლის შეჭამანდი ზმარხირხიტო ზმარხირხიტო ზმაი და ნიგუძი რა ვიცი კიდე სხვა რამესაც თულზადნენ ეგარი ზმარა პირველი სამყანი იყო ზმაი და ნიგუძი და პირველი ხსი რა ზმარხირხიტო ხლე ზმრის ხლე ხლე აი ეს იყო ზმარხირხიტოს რეცეპტი ორანო აჭარული ხაჭაპური სიმონი ხავიცი ნაგბი ბორანო ძალიან ბევრი კერძია ეხლა ყველას ვერ ჩამოთვლი არგოში ჩვენ გადმოიტანეთ ალბათ საქართველოში თითქმის ყველასათვის ცნობილი სვანური კუბდარი ჰაშმოჯაბი ეს უძველესი ტრადიცია ჩვენთან კუბდარი წובה უძველესი დროიდან და ეს მე ჩვენ გადმოგეცა ჩვენი ბებიაბაბისგან და ჩვენს გადაცენ ჩვენ შემომავლებს თუნდაც ამ კუთხეში ფიჩხუანშიც არის ისეთი დღები კი არა ძალიან შადრო ვასწობთ იმას ადაგვიწყდა მაგის გამო წובה და ერთ-ერთი გემრიელ კედელდება ჩვენთან ისდუარი პეტრის ხაჭაპურები ჩვენ ადრესვანეთში ვაცხობდით კანაფის ხაჭაპურებს ჩემი საზრით ბორძოლა უნდა გამოუცხადო დანაშაულს და არა უდიდეს კულტურას სვანეთი იყო როგორი ქვეყანა რეგიონი კი არა ქვეყანა ფაქტიურად რომელსაც დამოუკიდებლად ყველა ფერი ჰქონდა სვანეთში ყველა ოქროდან დაწყებული საკუთარი თაფლიდან დაწყებული ერთი რამე რაც სვანეთს უჭირდა ერთი რამე არ ჰქონდა ეს იყო მარილი და მარილის წამოსაღებად რამდენი სვანი გადაჭეხილა ოქსკურში და ეს არის ერთობის სიმბოლო ლორგინი აქ იყო ტაბაგი ანუ მაგიდა აქ იყო შუაცეცხლი შუაცეცხლის გარშემო მანდილოსნები ტრიალებდნენ რა იმხელა მოწიწება ქონდა მანდილოსნის მემართ სტომრის მემართ რომ ზურგით არ მჯდარიყო დაშვილობოდა მერე რა იყო ჯდომის კულტურა პირველ რიგში მოსმენის კულტურა თქმის კულტურა ეს იყო მთავარი მამოძრავებელი ძალა სვანური ტრადიციებისა გვერდით მანდილოსანი რომ დაგიჯდებოდა გვერდით აი ამ ლორგიმზე და ასევე საკარცხულზე მამაკაც არც ქალს უფლება არ ჰქონდა ფეხფეხზე გადაედო ეს იყო უდიდესი სიცხული ქალის პატივცემა უნდა გადარჩეს სვანეთში ყველა სახალხო კრელობაზე კრელობის შერიგების ამბავი იქნებოდა 12 ადამიანი არჩევდა კრელობის შერიგებას და ამ 12 ადამიანის კრელობის გარჩევაში მედიატორებში ქალიც გაერეოდა ქალსაც თანაბარი უფლება ჰქონდა თანაბარი უფლება ჰქონდა ტრიბუნაზე გამოსულიყო და თავისი აზრი ეთქვა როგორც მამაკაცსაც ქალს სამი წიგნი გამოეცი და მეოთხე წიგნი დასაბეჭდა მზადმაქს უფალთან ახლოს ამ წიგნებს უძღვნი ჩემს ქვეყანას ჩემს სამშობლოს ჩემს განვლილ დროს რომ მე ერთი რიგითი ქართველი კაცი როგორ ფიქრო დარჩეს ჩვენი ქვეყანა თუ ქვეყანა გვინდა გადავარჩინოთ ჩემი საზრით როგორც წიგნის ავტორის და წერლის საზრით ნულიდან გვაქვს დასაწყები და რას ნიშნავს ეს ნულიდან? ეს იმას ნიშნავს, რომ თუ არ დავიწყე ფესვებიდან, ანუ თუ არ დავიწყე ჩვენი გადარჩენა, ჩვენი სულიერების გადარჩენიდან, ჩვენი ზნეობის გადარჩენიდან და ჩვენი ტრადიციების გადარჩენიდან, არაფერი არ. მე შვილო კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 25 წელზე მეტია სწორედ ამ ტრადიციებს ვიკვლევ, ამ ტრადიციებს ვახორციელებ. სვანეთში, კახეთში, სიგნალში, ზუგდიდში და სხვაგან და სხვაგან. არაერთი ღონისძიება მაქვს ჩატარებული ამ კუთხით. როდესაც ჩამოყვევით უკვე სვანეთიდან, როგორი მდგომარეობა დაგვდათ აქ და თქვენთვის რამდენად იყო მისაღები?
როგორ მახსოვს ის ამბავი, როდესაც ამ სოფელმა ძალიან კარგად მიგო. მე მინდა აღვნიშნო, რომ აი პირველად ჩვენს წინ ვენახს რომ ვსხლავდით, მაშინ მეზობლებმა აგერ არუთინა ერქვა, ოსი კაცი ღმერთმა ნათელში ამ პოპოს ან თავის მეუღლემ ქვევით კიდევ ქალბატონმა მითხრა რომ ისო უმცროსი ბიჭები ჩამოაგზავნე ჩემთან რომ მე მჭირდებაო და ახლა გამიკვირდა ახალი მოსული და ჩემი ბიჭები რაში დაჭირდებოდა თურმე მათ ისინი მომზადებულან და ადგნენ და დიდი ზოგჩანთა გამოაწანეს და ესო აუტანეთო და ისო მე ეხლა ჩვენ მუშაობთ და მე როგორ შემოვედით და დაუჯექით გავხსენით და ჩაციებული დედალი, ხაბის გინები, რაღაცა ვინო, რაღაცა ისეთი რაღაც რაღაცები. მე ჩემ ცხოვრებაში არ დამავიწყდება, როგორი ხელი შეგვიწყვეს აქ მეზობლებმა. ალბათ მილეა, ჩვენს რელიგიაზე როგორ შევხვდით? ჩვენ ვართ მუსლიმები. ადრე ვიყავით ქრისტიანები. შემოსევებით მეორე იყო პრობლემები აჭარაში სამასწავლებლო ბატონო და თურქი. ვინც არ მიიღო მუსლიმობა, ყველა თავები დააჭრეს და ჭოროხში ჩაყარეს. ახალი თაობა შეიძლება გადავიდეს და ბევრმა მიიღო ქრისტიანობა და მე რა სარწმუნებასაც ფლობდი, მე ვარ მუსლიმანი და ასე გავაგრძელებ. ქრისტიანობა ჩემი წინაპრებიდან წამოსულია, მე არ უარყო. ყველა სარწმუნოებას პატივს წემ, გინდა ქრისტიანობა იყოს, გინდა მუსლიმობა, ჩემთვის ბარიერი არ არის. ჩუხელი ჩიკვილაძე, აი იმდენი ხალხი წავიდა ამ ჩემ ხსოვნაში, რომ აი მეზარება ხოლმე ხანდისა რომ დავფიქრდი მაგალითად. ეს ყველაფერი ერთმანეთზე იყო დამოკიდებულის, აი სიყვარულით. ომი რო დამთავრეს, ერთი ზარზე იმიო თურმე. იმ დროში ძალიან კარგი დრო იყო მართლაც, ცუდი რა იყო, რა არ მოგწონდა იმ დროში? ჩემთვის არ მოსაწონი იმ პერიოდისთვის ერთი არაფერი არ იყო, არაფერი. იმიტომ რომ ვინც აშრომობდა შვილო, მე სკოლი და როგორც გამოვიდოდი თორე, მაშინ საწყობში რა რობობით სამუშაოდ ვალვები და იმათ არ მოსრომდათ ეს, ვისაც ეს რო არ მოუყვანია და სახში მიარბეინებდა, იმათ არ მოსრომდათ. ეგრე კიდე ყველგან არ გადის. აი ეგრე მოვედი აი 83 წამდე მე სხვისი არაფერი არა მე. აი ახლა ჩემი გაერთიანებაში მუშაობის დროს სპეციალურად გამოგზავნეს თბილისიდან განსაკუთრებულ საქმეთა ობხსის გამომძიებელი, რომ ეუნა დაეჭინა და წევეყვანა. ახმეტაში მოვიდა, მე ის ბინა არ ამქონა არაფერი. ერთი კარგი ძმა კაცი მყავდა, მე სამიცხონოს იმის სულის და იმის შვილებისას. იროდი სად მიდიხარ და თბილისში მიდიარ, ვეთ ზახარიც მეჩქარება არ ზახვიდიო. რათა მეთქიდა. სპეციალურად შენდა საჭირად არის კაცი ჩამოსულიო. შევე ხლა წახვიდიო და გაიგოს რომ თბილისში წახსულ ეხარო. გაქცევის მოყვს მოგიყენებ. სადაც ის მეთქიდა, ის ალბათაშვილი იყო რობიზონა მილიციის ფონს მოვადგილი იმის კაბინეტშიო. მიედი. და პეტილია, ნუ კარიდორში გავდივარ, გამოვიდე, ერთი 15 წუთში მოვიდა. და მოგაკუნა და მოგძანდი თუ, შეხს ამ კარიდორში მივისალმე. დაბძანდი თუ. დავდეთ. მე ისებალჯავა ხსულიო, ვისაც თქვენა ძე დაჭიქიო. ერთი საათი ეგრე ვიჯექი არაფერს არ მეუბნა. გამაგებინე რაზე დამიძახებით. მე საქმეზე ვარ წასახლებული მეთქი. მოკლედ ეტყვით.
Ama o gemet sorgura nasıldı diyor. No, ben meyunuz, bankis, muallas, nakliyip sorgulayıp işmesin o, sota hata ki ne koçeviyelse, da ne çeviriz ki de, mes mağrans, matans, ojiyos, hodaşın, şey ne o kepsine yüzüye kayıka o. Ben asat şey olmuyor, ben bas esevan nasıldı işmesin. Ama maşmo saklıyor bazı sorgura nasıldı diyor. Ne çeviriz ne? Ne çeviriz akmiyelim. Ateleme sabutebi gazmoviden de xlevi gazmoviya kavuk. Segre uzivar kayıpsan da fekhis xorva ode yesi şotri aldis kamenane. Rari ani simovna metsi. Igeti razem itseri metsi xeli ro miar maxsos metsi. Ver me mexsirevs kidi ar vemdurevi metsi. Ayo Cemali rodicho tkengan una modeneli qo da tkeni gvari saxeli miwatseri. Ah. Tümen de boyut, rahat var mı bahçelerin de bitmek gibi. Biz ya kete buluyor, arı okunuyor. Ne telemedi? Çevik varsa hele uçma temi yazıyor. Biz ya kete rahat var okunuyor. Ağır çöy sakotçı uçuyor, roşem oluyor. Da hani ertesiz mi nasıl okunuyor? Hame oraya diye. Rodam yine ha. Ez biz ya kete buluyor. Çemi ya kete buluyor ama gara vatak mevdi korkuyor. Şatim beni bir çemi uçuyor. Bana uçmeni. Sabah tamirin çiğli makarna bulun, ne imas var tali yere. İşte tabi de, tan et kapıdayız. Amo dolap fulüga et tavuğa. Eğer ti kapı ki et kes, ti ti arabi mi gayı fiyero imas mı diyor. Tan açeni, iş obis mi kedi, verazem mi okuyor. Robis mi şeyim ti yarım, eğer kurd batsa tabi gayı fiyero. Atkma oldu, atkma oldu. Sopel şarap yerim arabi. Ya mert maksos ay argoxi pichuani da magrani khoert sabtos savdemori da khoert khoda ay magati urtiertoba da dghevandeli ma interesi mashineli urtiertoba shule tsarmovedginesen akro moqdeboda venme gai chemi dakhetsas seria rogo sheileboda ro erti 20-30 katsian ert sopidan an meore sopidan ara qopili da egre khepshi qali ეს იყო მე მართლა მეგობრობა. თორე დღეს რა არის? არაფერი არ არის. დღეს გამოცვლილია. შინაურიც, გარეულიც, არავინ მე მაგალითად აი ძალიანა ფრთხილობ რომ სადმე იგეთი რამე არა ვთქვა რომ ბოდიშს მოხდა გამჭირდეს მეთქი. ძალიან ძნელია. ძალიან ძნელი. თუ ადამიანი არ გიყვარს გამორიცხული. როგორი ბედნიერია მაგრამ რომ მაინც და მაინც სორეთ აი ეს დღესასწაული აქვს აღსანიშნავი დღესასწაული აქვს დგომა ყველაზე ცენტრალური თუ კი რამ არსებობს რელიგიური აღსანიშნავი ხორის აღდგომა აღინიშნება მაღრანში იმიტომ რომ მაღრანი რაკი ამით უნდა ახსნა რაკი ასეთ უძველესი სოფელია ეს აღდგომა აქედან კი არ მოდის იქაც აღინიშნებოდა ზევით ხოკერად დასახლარებდა როგიცა იქაც აღინიშნებოდა ეს აღდგომა ამაზე ელაპარაკა. ხო, აი მაგალითად ეხლა აღდგომა არბოხშიც იქნებოდა ფიჩხოვანი. ცხადია, მაგრამ აღნიშნა. მაღრანში ხდება. გამორჩეულად, გამორჩეულად. აქ იყო და ერთხელ საეკლესიო კალენდარი არის, საიდან ჩამოვიდა ხელში წამიკითხე და იქ ეწერა აღდგომა აღინიშნება ახმეტის რაიონის სოფელ მაღრანში. აი ზუსტად ეს იყო ურთიერთკავშირის საშუალება და ზუსტად სიყვარულ სამით გამოხატავდით ურთიერთობა. ეხლა სწორედ გამოხატავთ. ის სიყვარული არის კიდე რაც მაშინ იყო. გამორჩეულად არა. იქნება არის კიდეც, მაგრამ მაშინ უკვე სწორედ გამოიხატებოდა. დავიდა დაიცალა სოფელი ოსებისგან. ხა, არა, ისე. ისე ვეღარა მრავლობ, რომ ასე ურთიერთობა უფრო ჭიდრო გახდეს. იყო ეს დაძაბული წეღანას ხო თუ იყო ეს არეულობის დროს 80 წლებიდან მაგრამ ეხლა ნენელა აღდგა ყველაფერი და ერთმეორეში ძალიან კარგად ავართ ურთიერთობა მაინც აქვს დაგვიტოვეს ჩემმა უფროსებმა
და ვაგრძელებთ ახლა ჩვენ ურთიერთობას ძალიან კარგი, მაგრამ მაგრანში ძალიან კარგი მეგობრები ხავს არგოში და ესე. ახლა ახალგაზრდებს გადავცემთ რომ გააგრძელონ ჩვენი ტრადიციები და ერთმანეთის პატივისცემა იცოდნენ, უცოს უფროსობა იცოდნენ, უნდა პატივისცემთ ყოველთვის და უნდა გავგოთხოვნენ. აი ესეთი ტრადიციები დაგვიტოვეს ჩვენმა წინაპრებმა და ჩვენ ახლა თქვენ გადააქცევთ რომ ესე უნდა გააგრძელოთ. ოსური ხაჭაპური, ხაჭაპური კი არა, ხაბიზგინა ვეძახით ჩვენ და მაგით ვამაყობთ და ჯეკ გაკიდებ, ჯეკ აბა ვერნათავული რა. ო, პოლის პაპა. აგასა გავს და ეგ ორი ძალიან ის არის ჩვენი პოპულარული განსაკუთრებით და რა თქმა უნდა ოსური ლუდი. ორჯერ კიდევ ჩამოგვაქვს ხოლმე და ისეთივე ლუდია როგორც ჩვენმა წინაპრებმა იცოდნენ. ურთიერთობა გააცივდა უფრო ფინანსურ მხარეზე დაბრუნდა. ფინანსურ მხარეს აქცევენ უფრო ყურა. მაშინ არ იყო ესე გამორჩეული მდიდარი ღარიბი. ყველას ერთნაირად ჰქონდა. ეხლა სკოლაშიც აბა დააკვირდით. ცოტა ისეთი ოჯახის შვილები ცალკე არიან. კლასებში დაჯგუფებებია ბავშვებში. ვინც ცოტა ნაკლებად ფინანსურად არიან, ისინი ცალკე არიან. უკვე ღირებულებები შეიცვალა ურთიერთობებში. ფინანსურ მხარეს უფრო მეტ ყურადღებას აქცევენ. აი მე ვფიქრობ მაგალ შეცვალა უფრო. დღევანდელობას გაჭირებას ვეძახით. მაგრამ გაჭირება მამაშენისა და ჩემი დროის თაობა მინაბარაგოს გაჭირებას. ეხლა ხას უსვამთ ამ გაჭირებას. მაშინ ჩოვლებრივი ამბავი გვეგონა. ეს გაჭირება. ვიცოდით რომ ხოლმე ფულს საკუთარი მარჯვენით საკუთარი ალღოთი, საკუთარი ნიჭი, საკუთარი უნარით უნდა მოგვეპოვებინა საარჩო საბადებელი და წესი ისე გამაგებული ყავით. მაშინდელი გაჭირება რო იყო მამაშენისა და ჩემი დროინდელი გაჭირება. სად არის ეს გაჭირება რა? კომუნისტური საზოგადოება როგორ ვაკეთოთ ხოლმე? ბევრი აქვს საქმები და ბევრი დადებითიც აქვს. ლაღამი წამოდი ვენა. დიახ, ღამე მუშაობდით სიმღერები. ევი სიმღერები ვიცოდი გას. ბავშვობას მას მღეროდი საერთოდ. ურმოს ამღეროდი პირველ რიგში. ურმოს. ჰმ. ნუ გადაიღო. კი გას, მაშინ მოხო ესე ჯობია. ეხლა რა ხდება? უძველესი სოფელია გას. მე ხომ აკლექს კატევი მაგრამ მაგრამ კიდევ აპირებ. ის ხო გერანთას ახლარები შემთხვევით არა ეწობა შენ გენშია. ხოლო და ხოლო ხოკერად ნასახლარებია შემორჩენილი ძველ მაღრაში. ეგ ძველი მაღრაანი ხოკერად ნასახლარები განასხვავებია. მათ ხორბალიც ითესებოდა. ბოსნეულიც ითესებოდა. აბა ნასახლარები როარი ხალხი რო ცხოვრობდა. როგორ შეიძლება ხალხი წარმოვიდგინო ხორბლის გარეში, სიმინდის გარეში, ბოსნეულში შეიძლება სოფელი იყო. და წარმოი იქ მიდრები იყო ნაყოფიერი, ძვირფასი. დავწანწალებდი წეში. სამიყვანეს შეშის მოსატანად მაშინ ხოლმე დასახლებები არ მენა ეს დავიწყე წანწალი და სოფლარში დავიწყე განასხვავა ნასოფლარში და წავაწყდი ამ შენობას არ ვიცოდი თუ აქ შენობა იყო დავდიოდი და ტყვებოდი ბუნები და წავაწყდი ამ შენობას რანაირი ნაგებია როგორი ნაგებია და დარბაზის დამაკავშირებელი თახიდან ოთახთან დამაკავშირებელი მისასვლელ მოსასვლელი რა უცნაურია და რა მოხერხებული და ჭკვიანურია. და იქ ესეთი შენობა შემთხვევით კი არა გადაგედა. იქ სოფელი იყო. აგარ კიდე ერთეს რომავს. აო ხრეძე უმაღრანისა, საყდარი როარი. ის არც ის არის სალუსავი იყო სოფლისა. იწერება. ისე კარგად მახსოვს აღდგომის დღეებში, აღდგომა რო ჩამოვიდოდა, ამის შემდეგ გადიოდა ხალხი. წითელი კვერცხები აქონდათ. და მიდიოდა რეკეგერამე გამახსენა მიდიოდა იქ კვერცხების შეჯიბრი გაგიგიათ ეგეთ და ამისი ერთ-ერთი ოსტატი იყო კვერცხების შეჯიბრისა დიმიტრი ბერიკიშვილი და როგორი იყო ეს კვერცხები წითელი კვერცხები ავიდოდა და ეს ხდებოდა ზუსტად ზიან საყდართან ეს პირველი ნომერი სალოცავი ზემო მაღრანის არა ამ მაღრანისა ახალი მაღრანისა ზემო მაღრანის სასოფელი იყო. თავქიადგილს შეარჩენდნენ, შეარჩევდნენ. დაიდებდნენ ნამდვილს. იქ რამდენი პიროვნება იყო შეჯიბრში მონაწილე. სიხარული იყო, რომ მონაწილეობა მიიღო კვერცხების შეჯიბრებაში. დაიდებდნენ კვერცხებს
იყო გაწმინდილი ადგილი, როგორც ხეგორა უნდა კარგად. ო და აი აიღებდა ჯოსა და გორდებოდა კვერცხი თავს. და გორდებოდა კვერცხი. გამარჯვებული იყო ის კვერცხი, რომელიც ყველაზე შორს ავიდოდა. ვინც ყველაზე გვიან დარჩებოდა, იმის კვერცხი გადაიდებოდა ცალკე. ის წაგებული იყო ითიშებოდა. ეს კვერცხი არ დადგებოდა. ეს ჩემ ბავშვობაში, ნახე, მე მაშინ ბავშვი ვიყავი და უცუნცუნდი მეც რა კი სოფელი იყავიდა. ყველაზე დიდი ტრადიცია იყო ჩვენი სოფლისა აღდგომა. ახალი წელი. ეხლა ერთიც და კარგული მოგდა მეორეც. აი რა იყო მაშინ და რა ეხლა რო არ არის. შეგაიგაზო. გადაძახილი ერთმანეთში აბა გადმოდი შენ გადმოდი მე გადმოვალ ეს. სუფრა იყო ყოველთვის გაშლილი. იცი რა მახსოვს მე ჯემალიძია თველი რო იყო ხოლმე და გუდრებით რომ ვიდიოდნენ აჭკებით. თელი მომებით და აი თელი ტიჟინა იდგა ხოლმე უბანში. კაპიკს არავინ არ იღებდა. ხო რა თქმა უნდა. რო დავდგებოდით ხოლმე. აი ახლო მახლო სახლები სადა შეგნებული. ჩვენ რო ვისმე როგორ ფული შემიძლია ხო თავ დავაპროვა. აი მას უყოლას ყველაფერი საერთო აი. ხედავ ხელში რა გვიდა. ხო. აი მას უყოლას ყველაფერი საერთო. ტრადიციები დავაპროვოთ. შეგვაგვნეინო საქმე. აი მაგის ჩიჩ მაგსა და იმას წინდების უნდა მოგხსო ისიც ისი და აი ის შენი ტვინი უკვე იმდენს აღარ მოგხსოს რომ ის იყო როცა მუშაობე მარტო იმ საქმეზე ვფიქრობ რა საქმეზე დაცა მუშაობ საქმე კიდე ისეთი მამაძაღლია რომ თვითონ გაყარებს თავს არულიც რო განენდა. სიყვარული აღარ უყარს ეს. ვიღარ ვართ, რომ ერთმანეთი გვყარდეს. ჯერ ერთი კითხვა დავსვით. ვიღა დავჭით. ჩვენი სოფელი ზედაცხელია ფაქტიურად. სიყვარული საიდან მოდის? მეძლების ახალგაზრდა. ბებრები ჩვენ მოხუცების ტრადიციებზე უნდა მოვიდეს, აი განსაზღვრა და სანდროს ასაკი და მიხარიან რომ ერთმანეთში ძალიან კარგი ვართ ამ ბაღებს. ხოდა ამათგან უნდა დაიწყოს ეს ყველაფერი. გამიგე. ამათ უნდა გახსნან, იმიტომ რომ ახალგაზრდობა არის პირველ რიგში სიყვარულის და ჩვენი სიყვარული კი არის, მაგრამ ისე გადამდებიერალი როგორც მაშინებო. თაობებისა. რა შეგვიძლია გავაკეთოთ არგოხისთვის და მისი უკეთესი მომავლისთვის? დამკვიდრდეთ, აამაღლოთ არგოხის, სადაც არ არის ცნობილი, იქ გაიგონ თქვენი ხმა. და გირჩევთ ერთმანეთი გიყვარდეთ. პირველ რიგში თქვენ უნდა გიყვარდეთ არგოხი. და თქვენზე ბევრი რამე იქნება დამოკიდებული არგოხის ყვალინდელი დღის უკეთესი მომავლისთვის. ჩემ სოფლიო ჩემ წინააღმდეგ ხოს უნდა მიკრძალოს ჩემი სამშობლოს სიყვარული. პრინციპულად უნდა იყოს. ახალგაზრდებს გირჩევდით, გიყვარდეთ სამშობლო, ერთმანეთის პატივისცემა იცოდეთ და ერთმანეთის გაგება იცოდეთ. ახალგაზრდებს გირჩევთ, რომ ერთმანეთის გაგება ჰქონდეთ, ერთმანეთის მოწმინება ჰქონდეთ. განსხვავება არა ქონდეთ ეროვნებას შორის და აი შუღლი და რაღაცა არ ქონდეს. ეს წინსვლები ქონდეს და გესახელებოდეთ, რომ არგოხის ცხოვრებლები ხართ. ბაბა თქვენიცით, ამის მერე თქვენ გააგრძელებთ. ხო და თქვენ ახართ მომავალი თაობა და თქვენი მეტი გვაქვს.